ყველა რუსთაველმა ძალიან კარგად იცის, თუ რა ტიპის ხელისუფლებას ნიკო საქმე, ესენი არიან ადამიანები, რომლებსაც არავითარი მორალური ღირებულებები და პრინციპები არ გააჩნიათ. ისინი ბინძური კამპანიით, სრულბრალდებების შეთხზვით და მსგავსი ტიპის პროკლამაციების გავრცელებით ცდილობენ მიაღწიონ შედეგს. სოციალური ქსელებით ახალი დეზინფორმაციების გავრცელება დაიწყეს და გამოაკრეს მსგავსი ტიპის პოსტერები. ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს, თუ ვისთან რა მორალური ღირებულებების ადამიანებთან გვაქვს საქმე.